ჩვენ მომხმარებლებს და ნუ ახალ მომხმარებლებს ხშირად ეშლებათ ჩვენი პროდუქცია. ანუ ჩვენ გვაქვს ერთი ნესტის შემწოვი აპარატები, რომელიც უშუალოდ მუშაობს ნესტის გაქრობაზე, ანუ კონდენსატი, როდესაც ჩნდება მინებზე, კედლებზე, კედლები რო სველდება, იქ ჩნდება ობი გაშავებული კედლები, კონკრეტულად ამ პრობლემის მოსაგვარებლად არის ნესტის შემწოვი აპარატი. გვაქვს მეორე აპარატი, რომელსაც ეწოდება ჰაერის გამწმენდი იონიზატორები და ეს აპარატები აკეთებს შემდეგს, ანუ ჰაერის ხარისხი ოთახში გაქვთ იდეალური, გასუფთავებული, გაფილტრული. თქვენ რომ რეალურად გაზომოთ ჰაერის ხარისხი ნებისმიერ ბინაში, დამერწმუნეთ შეგეშინდებათ. შესაბამისად აპარატს დგამთ, დღენის წყაროში აერთებთ, ჰაერის გამწმენდზე მაქვს საუბარი და ყველა მავნე მიკრობი, ყველა მავნე მიკრონაწილაკები მტვრის, ვირუსები, ბაქტერიები, ალერგენები, თამბაქოს და ავტომობილის გამონაბოლქვი, რაც ყველაფერი გროვდება ოთახში, აი ამის გასაწმენდად არსებობს ჰაერის გამწმენდი იონიზატორები, ანუ იონიზაციასაც უკეთებს, ჰაერს წმენდს და მით უმეტეს აი იდეალურია ბავშვებისთვის, მოხუცებისთვის, ნებისმიერი ოჯახის წევრისთვის ჰაერის ხარისხი გაქვთ გამწვანებული სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, რადგან მაჩვენებელი მოყვება ჩვენ აპარატებს, რომელიც გისაზღვრავთ ჰაერის ხარისხს ფერებში, ნუ არის წითელი, რა თქმა უნდა, კრიტიკული, ყვითელი საშუალო, მწვანე უკვე შესაბამისად 100%-იანი გაფილტრული და გაწმენდილი ხარისხი გაქვთ ოთახში. ამიტომ დაიმახსოვრეთ, გვაქვს ორი ტიპის აპარატი, ერთი მუშაობს უშუალოდ ნესტთან მიმართებაში და აქრობს ნესტს და კონდენსატს და მეორე აპარატი წმენდს ჰაერს. გვაქვს ასევე ორი ერთში აპარატები, რომელიც მუშაობს ერთდროულად, ანუ ნესტსაც აქრობს და ჰაერსაც წმენდს და ამას ქვია კომბინირებული ნესტის შემწოვი და ჰაერის გამწმენდი ერთად. გვაქვს ცალ-ცალკე და გვაქვს კომბინირებული მოდელები. ყველა მოდელს, რა თქმა უნდა, თქვენ ნახავთ ჩვენ ონლაინ მაღაზიის ბმულზე, რომელიც ვიდეო აღწერაში იქნება და შეგეძლია დეტალურად ნახოთ. ორივე არის იდეალური, საჭირო და მე თუ მკითხავთ სავალდებულო თქვენი ბინებისთვის, ოფისებისთვის და ნებისმიერი სხვა სივრცეებისთვის, სადაც ჰაერის წმენდა გჭირდებათ და რა თქმა უნდა გაქვთ ნესტი, ეს უკვე ყველამ იცით..